სახელი თამამისათა და დისათა და სულისა თმინისათა ამინ ჩვენთანაც ღმერთი შეგვეციოს დღევანდელი წირვის ძალა და მადლიდან მოგვანიწოს ღმერთმა ძალა სულიერი ცხოვრებისა დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე აი თქვენ ჩამოლოცვაში მოისმინეთ არის ხსენება წმინდა რაზდენ პირველ მოწამის საქართველოში პირველ მოწამე ის არის წარმოშობით სპარსი იყო ვახტანგ გორგასას მეუღლე სპარსი ყავდა და სწორედ მას გამოყვა ის საქართველოში მან მიიღო ქრისტიანობა და ქრისტიანობის გამო საბოლოოდ ის მოწამეობრივად აღესრულა როდესაც შეიპყრეს და წაიყვანეს მრავალი სატანჯველი თავს დაატეხეს შემდეგ ქართველ მეფესა და დიდებულთა თხოვნით ის გამოუშვეს დროებით საქართველოში გამოუშვეს და თავისი მეუღლე უბნეოდა რომ არ წახვიდეოდა არ მოიკლავთ ყოველათა თავიო და ჩვენც მძიმე და მწარე მწუხარება არ შეგვამთხვიო და ისე უბნეოდა რომ რაცა მსუბუქად სიყვარულით საყვედურობს რომ როგორცო ევა ეუბნეოდა ადამსო და იობსო თავისი ცოლი ეუბნეოდა ეგრე მეუბნევიო ეხლა ჩვენც ანუ რა ევას გამო ადამი ცოდვაში ჩავარდა და უკვდავიო მოკვდავი გახდაო და იობსაც ეუბნეოდა თავისი მეუღლე რომ ბარემო დაგმეო ღმერთიო ანუ მრავალი სატანჯველი რო შეემთხვა იობს განიცით მისი ცხოვრება ბარემ დაგმეო ღმერთიო და ბოლოს მოგიგებსო და შენც ასე მეუბნევიო ეხლა რომ არ წავიდე იქო და ქრისტეს სიყვარულისთვის მოწამეობრივად არ აღესრულა აი ეს იყო მისი სიტყვების შინაარსი და ათასგვარი სატანჯველი ჯერ აშინებდნენ შემდეგ რაღაცას პირდებოდნენ სიკეთეებს უამრავს მაგრამ რო დაფიქრდეს ქრისტიანე რა არის ამ ღვთისმსახურში თუნდაც ის სიმდიდრე და დიდება და პატივი არაფერი საპნის ბუშტივით გაქრება და არაფერი არ იქნება თითქოს სიზმარი არის ეს ცხოვრება აი ადამიანი რომელიც და ჩვენ ამ სიზმრის გამო მრავალ სულიერ სიკეთეს შეიძლება ვაკლდებოდეთ სიზმარი აი ერთ-ერთი სასულიერო პირი ამბობდა როგორც აი მირაჟიო ეგრე არის ეს ცხოვრება აი უდაბნოში რომ მიდიხარ და წინ რომ მოგეჩვენება რაღაცა ქალაქია მიხვალით და არ არის ეს ქალაქი სადღაც მიდიხარ გონია რომ წყალია იქ და უკვე ხვარი რომ იმდენად ესე იგი უჭირთ იქ რომ უკვე ეჩვენებათ რაღაცები და აი წყალია იქ და მივლენ და არაფერი არ არის აქაც ასეა რაღაცას გინდა რომ მიაღწევ და ნახავ რომ იქაც არაფერი არ არის ისეთი რასაც შენ ელოდებოდი აი ვიღაცა რაღაცას ელოდება რომ აი ამას რომ გავაკეთებ მეერე კარგად იქნება გავაკეთებს იმას და იქაც არ არის ის რასაც ელოდებოდი და ასე მისდევს სულ რაღაცა ჭრდილებს მისდევს და ბოლოს არაფერი და არ და ხო დამთავრდება ეს ღვთისმსახურება და ადამიანი რომ დაიძინებს ახლა ხო ჩვენ ხო ყოველ საღამოთ ვიძინებს რომ დაიძინებს ახლა სიზმარი რომ ნახოს რომ იქ არის მეფე ან დედოფალი რადგან ახლა მანდილოსნევე უფრო ხარ ან დედოფალია ან რაღაცა ისეთი აქვს რა აი რაღაცას წარმოადგენს რაღაცა დიდი სიმდიდრე აქვს დიდი სახელი აქვს დიდ სასახლეში ცხოვრობს და არის ბედნიერი ეგრეთ წოდებული რა ამ ღვთისმსახურის გაგებით მაგრამ გაიმიძებს დილით და ის სასახლეები ჩამოერთმევა დედოფლობა ჩამოერთმევა და ყველაფერი რაც კი სიზმარში ქონდა ეგრე არ არის აბა სიზმრიდან მინ გამოგატანს იმ დიდებას და პატივს და იმ სასახლეებს ხო არავინ არ გამოგატანს ხო და ამ სიზმრიდანაც ამ ღვთისმსახურის სიზმრიდანაც იქ ჩვენ არავინ არაფერს არ გაგვატანს როგორიც დავიძინებ საღამოთი ხო ისეთივე ვიღვიძებ დილით ცოტა დასვენებული მაგრამ იგი ისეთივე სახელის და გვარის თქონე ისეთივე თვისებების ქონე და ისეთივე შესაძლებლობის ქონე. სიზმარი ჩვენ არაფერს არ გმატებს. სიზმრიდან ვერაფერს წამოიღებ. და ამ ღვთისმსახურიდანაც ვერაფერს წაიღებ. ხოდა ეს იცოდა წმინდა რაზდენ პირველ მოწამე. და ამიტომაც ესე იგი და არა მარტო მან, არამედ ყველა იმ მოწამე, ვინც ქრისტეს სიყვარულისთვის აღესრულა და
ამიტომაც ხდებოდნენ რომ თუ ესენი რაღმე სიმდიდრეს პირდებიან მე ეს ჩემთვის არაფერი არ არის დამთავრდება წუთი სოფელი და ამას მე იქით ვერ წავიდა ფესტიკ არაფერს არ მარგებს ან თუ სატანჯველით მოკლავდნენ ესეც იცოდნენ რომ ასე მოწამეობრივად ახსრულება ნიშნავდა მარადიულ სიხარულს ეს იცოდა ყველა მოწამემ ეს იცოდა ყველა ვინც სამშობლოს სიყვარულის ბრძოლის ველზე მიდიოდა აი დღეს ასევე არის ხსენება ცხრა ძმა ხერხეული ძისა და ყველა იმ ხედრისა ხედამთავრისა ვინც მარაბდის ბრძოლაში 1625 წელს გმირულად აღესრულა საოცარი ბრძოლა იყო თქვენი ძეხა შაჰაბასის შემოსევები უამრავი იყო ესე იგი და როგორ ცდილობდა რომ მთელი ქართლ კახეთი და მით უფრო კახეთი აეოხრებინა მიწასთან გაესწორებინა და იქ საერთოდ ქართველის ხსენება არ ყოფილი ჯერ კიდევ მანამდე სამი თვით ადრე მარტყოფის ბრძოლაში ქართველებმა გაიმარჯვეს და აი ამისგან განრისხებულმა შაჰმა გამოგზავნა თუ სადმე რამე ჯარი ჰყავდა მოკლედ და არაბის ბრძოლაში ბათაშორის გიორგი სააკაძეს არ დაუჯერეს მე ვფიქრობ ალბათ მე რა ვიცი მე ჩემი იმ მცირე ცოდნით რაც მაქვს ვფიქრობ რომ გიორგი სააკაძეს სწორად ეუბნეოდა ისე ეუბნეოდა რომ იმ რაღაცა ტყეში და ხევხუებში დახვედრილიყვნენ სადაც კოჯორ ტაბახმელას მიდამოებში დაბანაკებულები იყვნენ იქ დახვედროდნენ და გაშლილ ველზე არ ჩასულიყვნენ სპარსელებთან საბრძოლველად ერთი იმიტომ რომ ისინი მრავალრიცხოვანი იყო ამაზე ორჯერ კიდე უფრო მეტნი იყვნენ და ის რიცხობრივად რომ მეტნი არიან გაშლილ ველზე ძნელია ბრძოლა სხვადასხვა სამასწინათ ახლა რომ ვიყავით დავკლარჯეთში იქ იყო ასე იგი ჯოჯოხეთის კანიონი ეწოდებოდა კლდე იყო გახეთქილი ძალიან უზარმაზარი კლდე და პატარა შესაძრომი ჰქონდა და რო შეძრებოდი რაღაცა ადგილს გაივლიდი მეორე დიდი სივრცე იყო მოკლედ დიდი კლდეები და დიდი მინდორი და მოკლედ იყო ადგილი და ანუ რა ხდებოდა იქ რომ მთელი სოფელი შეიხიზნებოდა მტერი რო მტერი ხო ერთიანად ვერ შედიოდა შევიდოდა ერთი კაცი წააცლიდნენ თავ შევიდოდა მეორე ეს ერთ-ერთი ბრძოლაში რა თქმა უნდა ძლიერი იყო ქართლი მაგრამ აი გაშლილ ველზე ძალიან ძნელი იყო და ამიტომაც ეუბნეოდა გიორგი სააკაძე რომ დაველოდოთ ისინი დაბანაკებულები იყვნენ და დაველოდოთ როდის წამოვლენ თვითონ იერისზე რომ ჩვენ აი ამ ადგილებში დაუხვდებით და მათ ვაჯობებთ და გარდა ამისა სპარსელები სიცხეს მიჩვეულები იყვნენ ახლა იქ სიცხე ძალიან დიდია და მიჩვეულები არიან სიცხეში ბრძოლას და ჩვენ არ ვიყავით სიცხეში მიჩვეულები. და ამიტომაც აი რაღაცნაირად ძალიან ჭკვიანური იყო გიორგი სააკაძის ეს გადაწყვეტილება. თან უმეტეს პაატა იქ არის სპარსეთშია დატოვილი. გიორგი სააკაძიშვილი შაჰაბასმა არ გამოატანა და სხვადასხვა აი ასეთ ძალიან საინტერესო ცნობა არსებობს რომ ახლა გიორგი სააკაძე ხო ძალიან გავლენიანი კაცი იყო იქ სპარსეთში და მას ყავდა თავისი ხალხი იქ რომელიც საიდუმლო ინფორმაციასაც აწვდიდნენ და თურმე შაჰაბას შიკრიკი გაუგზავნიან და უთქვამს რომ გიორგი სააკაძეც მოკალითო ეს გიორგი სააკაძე სპარსელთა მხარეს იყო თავიდან იქიდან ჩამოსული იყო ახალი ჩამოსული და გაუგზავნია ეს შიკრიკი და უთქვამს რომ გიორგი სააკაძეც არ დაინდოთ მოკალით. და ეს შიკრიკი შეიპყრო სწორედ გიორგი სააკაძემ და გამოართვა ის წერილი, სადაც ეს ეწერა. და ამოხო საერთოდ გადაწყვიტა ის, რომ გიორგი სააკაძე უკვე ქართველებს უნდა დახმარებოდა, ისედაც ქართველებს ეხმარებოდა. მანამდეც. მიუხედავად იმისა, რომ მარაბდის ბრძოლა დამარცხებით დასრულდა საქართველოს გამარჯვები დასრულდა. მაინც ეს იყო გამარჯვება. ერთი იმიტო იყო გამარჯვება, რომ აქ ყველა ერთად იდგა. ეი და ბერი ერთად იდგა. ეპისკოპოსები იყვნენ ბრძოლაში ხვლით იბრძოდნენ, წარმოიდგინე. ორი ეპისკოპოსი ბრძოლის ველზე აღესრულა. და კიდევ გამარჯვება ის იყო, რომ შაჰაბასმა ვერ შეძლო ქართლისა და კახეთის აოხრება. ვერ შეძლო ის ჩანაფიქრე
განეხორციელებინა, რაც მას ქონდა, რომ კახეთი საერთოდ მოესპოდა. ყველაზე მეტად რისაც ეშინოდა შაჰაბას, ის მოხდა მარაბდის ბრძოლაში, ყველა რო ერთად იყო. შაჰაბასი ჭკვიანი კაცი იყო და იცოდა, რომ ორი ქართველი თუ გაერთიანდებოდა, ერთად დადგებოდა. მათი მომრევი არავინ არ იყო. აი ყველაზე მეტად ქართველების გაერთიანებისა ეშინოდა. ერთი პირი არ ჰქონოდათ ქართველებს, მაგისა ეშინოდა. და აი მარაბდის ბრძოლაში სწორედ ერთი პირი ჰქონდათ ქართველებს. ამიტომაც იყო, რომ საბოლოოდ დღეს შაჰაბასი აღარ არის, კახეთი ისევ არის. ამშვენებს ჩვენს ქვეყანას. ასე რომ უფალი მეფოს და არა რომელიმე ადამიანის ჩანაფიქრები. ღმერთი შეგვეწიოს მათი მეოხებით აი ამ 9000 მარაბდელის, 9 ძმა ხერხეულიძის იქ მაჩაბლები იყვნენ. ხერხეულიძეების დედა და დაიყო ეს მედროშეები, წარმოიდგინეთ რა, რასაოცარი დედა იქნებოდა. მისი შვილი ბრძოლის ძალზე დაეცა, რომელსაც დროშა ეჭირა. და ის დროშას ჯავრობს, რომ დროშა არ უნდა დაეშვას ძის. დროშის დაშვება ნიშნავდა, რომ მრავალ ადამიანს გული გაუტყდებოდა, რომ დაუმარცხდით, ბრძოლაში დროშა დაეშვა, აღარ არის აღმართული. მერე მეორე ძმას გადააწოდეს ეს დროშა, მერე მესამეს, მერე მეოთხეს, მეხუთეს, მეცხრეს, მერე დედას, მერე დას, წარმოიდგინეთ რა, როგორი სულისკვეთებით იქნებოდნენ ეს მთელი ოჯახი. ისინი ფიქრობდნენ საერთო საქმეზე, არა ის, რომ აიმე შვილი გარდაიცვალა. მათ იცოდნენ, რომ შვილი ბრძოლის ძალზე თუ აღესრულება, ის მისთვის მარადიული სიხარული. ამიტომ იყო საქართველოში, რომ თუ ვაჟი დაიბადებოდა, თან უხაროდათ და თან უკვე გლოვარებაც თანახდა, იმიტომ რომ ის იცოდნენ, რომ ბრძოლის ძალზე იყო წამსვლელი. Da ik raiknevoda katma aits. Da aiseti sulisqetebits zdida deda tavishvilebs ro shen upiroles qolisa samshoblos unda emsakhuro samshoblos gamoadge. Aiseti ikneboda albat khekheulidzeebis deda. Armoedignet 9 da 10 aseti shvili azardo ro 10ve samshoblos sheetiros. Yes. ეს დღევანდელი დედისთვის ძალიან რთულია. წარმოუდგენელიც კი. მაგრამ დღესაც არიან ისეთი დედები, ასე როდიან შვილებს. ჩვენ არ გვეგონოს, რომ არ არიან. ვენ ასეთი დედები იქნებით. დღეს შეიძლება სხვაგვარია ბრძოლა. დღეს რომ დედამ ასწავლოს შვილებს, რომ პატიოსნა თაკეთოს თავისი საქმე, სამშობლოს სიყვარულისთვის რაღაც გააკეთოს, რაღაც პირადი გადადოს და გააკეთოს, ესეც იგივე ის დედობა იქნება, რაზეც ახლა ვსაუბრობთ. მაშინ ის ბრძოლა იყო და იმ ბრძოლაში ის სულისკვეთება ჭირდებოდათ. დღეს სხვაგვარი ბრძოლაა, მაგრამ იგივე სულისკვეთება ჭირდება ჩვენს. რა, ახლა წარმოიდგინეთ, ის იყო ამდენი საუკუნის წინ, ხო? 5 საუკუნის წინ. და რა, 17 შინდისელი გმირის დედა არ იყო ისეთი? წარმოიდგინეთ. ამბიჭებმა დატოვეს ბრძოლისველი, ხო იცოდნენ, რომ ეს დამარცხებით მთავრდებოდა. ალყაში იყვნენ მოქცეულები. მანამდე კიდე გზანისის ბრძოლაში 300 არაგველი ფაქტიურად დამარცხებულ ბრძოლაში რო ჩადის, მათი დედები როგორი იქნებოდნენ? წარმოიდგინეთ, როგორი შვილები აღზარდეს. შვილები, რომლებმაც იციან, რომ ეს ბრძოლა დამარცხებით მთავრდება, მაგრამ უკან მაინც არ იხელ. წარმოიდგინეთ რა, რასაოცარი სულისკვეთება უნდა იყოს. ანდაც დიდგორის ბრძოლაში დავითმა რო 200 მხედარი გამოყო, რომელიც მტრის გულში უნდა შესულიყო, ვითომ ამათ ფარხმალი დაყარეს, ვითომ მოღალატეები არიან და ისე უნდა შესულიყვნენ მტრის გულში. და იქ იშიშვლეს ხმლები. ეს 200 ახლა ცოცხალი როგორ გადარჩებოდა? მაგრამ ამ 200-მა ისეთი არეულობა შეიტანა იმ ჯარში, რომ შეიძლება ითქვას გადამწყვეტი როლი შეასრულა. დავითი ძალიან ჭკვიანი იყო, ძალიან ტაქტიკოსი იყო, ესე იგი. სხვათა შორის
მის აი ამ გამოცდილებას დღესაც ასწავლიან სამხედროში. კი. და მე იმ ორას დავლაპარაკობ იმ ორაში რომ ადამიანია წარმოედგინეთ რომელმაც ნამდვილად იცის რომ იქ გადარჩენა არ არსებობს. მარა ჩემი სიცოცხლე ალბათ აი ხა სამშობლოს აი ამ ხრი ჭირდება. საოცარი ამბავი. Da iki ve sulis kaçe baro, dres ak gadmayı tanı. Da dres ro akal gaz da kaçmat kasro. Aba modi davpikte, çem itavi samşoblas, rashi çirde. Modi movikle fragat sevsi mas imas. Magra bay tu samşoblas amashi çirde bi, am speroshi çirde bi, modi amashi me kamovat ke. Ati osnat kava ke ti fragat. Kan eseti şuili samuteli, iki ve gmiri de dararis. რომელიც შეიძლება სამას ჩაუნერგავს. არა იმას, რომ შენ წარმატებული უნდა იყოს, წარმატებული იმ გაგებით, რომ მარტო შენ თავზე იფიქრო, კარგი სამსახური კონდეს, კარგი ყველაფერი აწყობილი. არამედ იმაზე, რომ წარმატება იმ გაგებით ასწავლოს, რომ შენი წარმატება ის არის, შენით რო სხვა გაიხარებს. შენით რო სამშობლოს მიგეში ექნება. აი არის წარმატება. Და ამას თუ დედა დღეს ასწავლის შვილს, ის მე ვფიქრობ, რომ ისიც გმირი დედა. აი ამ სულის კეთებას რო ჩაუნერგავს. წმინდა იოანე უკროპირი ამბობს, რომ შვილს ფულის შოვნის ხელოვნება კი არ უნდა ასწავლო, არამედ ფულის არადი ჩაგდების ხელოვნება. ფული მისთვის არ იყოს თავარი. და არანაირი ამწუთი სოფლის ეს მატერიალური მხარე არ იყოს თავარი. თუმცა რაღაც მომენტში საჭირო, მაგრამ არა მთავარი. Мерти шегвециос, ага, мати меохებით. Წმინდანებისა, ვინც ჩვენ დღეს მოვიხსენეთ და ღმერთმა დალოცული და გახარებულები დამხოთ.